ხაზაში ახალი ექვსი სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამოშიდობის. Აფხაზეთში დიდი ოდენობით იარაღი და საბრძოლო მასალა მოიღეს. ოპერაცია რუსმა და აფხაზმა ძალოვანებმა ერთად ჩაატარეს. Კუდაუთის რაიონში ორგანიზაცია აფხაზტი ჯამაატის ხელმძღვანელი რუსთან ცირბა და კიდევ ორი წევრი დააკავეს. ცირბას ორგანიზაცია ჩრდილო კავკასიელ მეამბოხეთა დაჯგუფების ეროწოდებული კავკასტი იმარატის ქვედანაყოფად მიიჩნევა. დაკავებული სახლიდან დიდი რაოდენობით რეაქტიული ყუმბარტყორცნები, სარაკეტო და საზენიტო დანადგარები, ტყვიან ფრქვევები, ნაღმები, რაკეტები, ჭურვები, ვაზნები და 15 კილოგრამი ტროტილი ამოიღეს. გამოძიების ვერსიით საბრძოლო მასალა რუსეთში უნდა გაეტანათ და სოჭის ოლიმპიური თამაშების რაიონში ტერაქტები განეხორციელებინათ. აფხაზური ვერსიით ცოტა ხნის წინ აფხაზეთში 300 დეტონატორიც იპოვეს, რომლებიც თურქეთის გავლით ქართველი მხარის მიერ კონტროლირებადი ტერიტორიიდან შეიტანეს. უშიშროების დეპარტო სამსახურის მტკიცებით დეტონატორების შეტანაში ქართული სპეცსამსახურები და მათთან დაკავშირებული თურქეთში მყოფი ჩრდილოკავკასიელი ტერორისტები არიან გარეული. გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით ამ წუთებში საგარეო საქმეთა სამინისტროში ოფიციალური განცხადება ვრცელდება დეტალები მთავარ გამოშვებაში. Რუსული მედიის ცნობით, ბიძინა ივანიშვილმა ბანკი რუსული კრედიტი $352 მილიონად გაყიდა. Ამ ინფორმაციას სააგენტო ინტერფაქსი ბანკზე დაყრდნობით ავრცელებს. სააგენტოს ცნობით, ივანიშვილის დეველოპერულმა კომპანია უნიკორმა კერძო ინვესტორებთან შესაბამის შეთანხმებას უკვე მოაწერა ხელი. ივანიშვილის ბანკი ბიზნესმენთა ჯგუფმა შეისყიდა. თავად ივანიშვილი ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. ივანიშვილის მიერ გუშინ გაკეთებულ განცხადებას, რომ მას ბოლო 10 წელი საქართველოში არ უცხოვრია საკანონმდებლო ორგანოში შესაბამისი რეაქცია უკვე მოხდა. უმრავლესობამ დღევანდელი სხდომა გადადო და პირველი მოსმენით მიღებული საკონსტიტუციო ცვლილების ხელახლა შეცვლა დაიწყო. პროექტის საბოლოო რედაქცია 14 მაისისთვის გახდება ცნობილი. უმრავლესობის განცხადებით ცვლილება იმგვარად იქნება ფორმულირებული, რომ ბიძინა ივანიშვილმა არჩევნებში მონაწილეობა შეძლოს. 8 მაისს პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო კანონპროექტი, რომელიც ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეებისთვის, რომლებიც ბოლო 10 წელი საქართველოში ცხოვრობენ, საარჩევნო უფლების მინიჭებას გულისხმობს. ივანიშვილი აცხადებს, რომ მას ეს ცენზი არ ვერ შეეხება, რადგან ქვეყანაში 2004 წლიდან ცხოვრობს. ბიძინა ივანიშვილს არა მხოლოდ არჩევნებში მონაწილეობის მიღება, არამედ საქართველოს მოქალაქეობა სურს. ასე გამოეხმაურა მოსალოდნელ საკონსტიტუციო ცვლილებებს კოალიცია ქართული ოცნების იურისტთა ჯგუფის ხელმძღვანელი ზაქარია ფუცნაშვილი. მისი თქმით, ხელისუფლება საზოგადოებისთვის იმის დემონსტრირებას ცდილობს, რომ ივანიშვილის უფლებები არ ილახება. ფუცნაშვილმა დღეს ჟურნალისტებთან 27 მაისს დაგეგმილ მანიფესტაციაზეც ისაუბრა. ეს არის იმ ტიპის რეგულაცია, როცა არჩევნებში მონაწილეობის უფლება ეძლევა, მაგრამ არა მოქალაქის სტატუსით, არამედ გაურკვეველი სტატუსით. Და ამ დროს ჩვენ გვინდა სრულყოფილი მოქალაქის სტატუსი, იმისაც, რომ ამ ადამიანმა შეძლოს ყველა სხვა უფლებითაც ისარგებლოს. ყველას უნდა მიეცეთ საშუალება, ვისაც სურვილი აქვს, მონაწილეობა მიიღოს საარჩევნო კამპანიის გახსნაში. ასე რომ ჩვენ 27 მაისს ოფიციალურად გავხსნით ჩვენ საარჩევნო კამპანიას, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი პარტია უკვე რეგისტრირებულია როგორც პოლიტიკური გაერთიანება. სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭოსა და სათათბირო დარბაზი შეხვედრა სასტუმრო ვერეპალაში. შეხვედრაზე იმ საგანგებო მიმართვის წერზე იმშელეს, რომელსაც სახალხო კრება 26 მაისს გაფართოებულ შეკრებაზე მიიღებს. კრებაზე არასამთავრობო ორგანიზაციებსა და აქტიურ მხარდამჭერებს მიიწვევენ. დილითკი სამების საკათედრო ტაძარში შარშან 26 მაისს დაღუპულთა სულის მოსახსენიებელ პანაშვილს გადაიხდიან. ჩვენ გვინდა, რომ 21 მაისს საზოგადოებას კიდევ ერთხელ გავახსენოთ იმ პროტესტის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დღე, როდესაც მიუხედავად უზარმაზარი წნეხისა, მიუხედავად საოცარი ტერორისა, საქართველოს მოსახლეობა მაინც, ესე ვთქვათ, გამოვიდა თავისი პროტესტის გამოსახატად. ის საშინელი ანგარიშის წორება, რაც ხელისუფლება მოუწყო თავის ხალხს, ეს იქნება ყველაფერი შეფასებული კიდევ ერთხელ და გაანალიზებული აბსოლუტურად ადეკვატურად. რა თქმა უნდა, მიღებული იქნება გარკვეული მიმართვები. ეს მიმართვები მე ჯერ ზოგადად გეტყვით, წინასწარ დაკავშირებული იქნება პოლიტიკურ პატივრებთან. ქართული ოცნების მოწვევით საქართველოში ლიბერალური ინტერნაციონალის 17-კაციანი დელეგაცია იმყოფება. პოლიტიკური კოალიციის ლიდერებმა დელეგაციის წევრებს საქართველოში არსებული ვითარება და ქართული ოცნების გეგმები გააცნეს. დელეგაციაში შედიან პარლამენტარები და პოლიტიკოსები ევროპის წამყვანი ქვეყნებიდან. დელეგაციის წევრები საქართველოს ხელისუფლების მიერ საარჩევნო კოდექსში ვენეციის კომისიისა და ევროსაბჭოს რეკომენდაციების გაუთვალისწინებლობაზე ამახვილებენ ყურადღებას. დღესვე ლიბერალური ინტერნაციონალის დელეგაცია ხელისუფლების წარმომადგენლებს შეხვდა. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ისინი თამიან ქვეყნებში ჩაიტანენ ობიექტურ ინფორმაციას დღევანდელი საქართველოს პოლიტიკური მდგომარეობის შესახებ, რაც ჩვენ ძალიან დიდ დახმარებას გაგვიწევს.
ჩვენი დახმარება ობიექტურობა მხოლოდ და არა უბრალოდ ხარდაჭერა. საქართველოს ხელისუფლებამ საარჩევნო კოდექსში არ გაითვალისწინა ვენეციის კომისიისა და ევროპის საბჭოს დასკვნები. ეს კი სერიოზული შეშფოთების საფუძველია, რადგან რეალურად არათანაბარი საარჩევნო გარემო ჩამოყალიბდა. ხელისუფლება უნდა ეცადოს შექმნას სისტემა, რომელიც სამართლიან არჩევნებს უზრუნველყოფს. Incidenti Potshi პირველი არხის ადგილობრივმა კორესპონდენტმა TS Press-ის კამერას მიკროფონი ჩაარტყა. შემთხვევა ირაკლი ალასანიასა და დევნილების შეხვედრის დროს მოხდა. პირველი არხის ჟურნალისტმა ალასანიას შეკითხვა დაუსვა. მას აინტერესებდა ახორციელებს თუ არა ქართული ოცნება პოლიტიკურ ზეწოლას მეცხრე არხზე. ჟურნალისტი გააღიზიანა იმ ფაქტმა, რომ TS Press-ის კამერა მის შეკითხვას იწერდა. ნატო ბერულავამ სკანდალი პირდაპირ ჩართული კამერების წინ მოაწყო. TS Press-ის კამერა არ უნდა მოხდეს ჩემს გვერდით. ამ სიტყვებით დატოვა პირველი არხის ჟურნალისტმა ინციდენტის ადგილი. Мы вообще уратхобас мағынебен дрес. Уратхоба არ მომიყენებია. ვენიანიო და ვენიანიო და გაწიე ის კამერაში. შენ შეიძლება ეს კამერა გაწიე ჩელის კამერა. კამერა გაწიე. ხარ ასე რომ ამერე გაწიე. როგორ შეიძლება გაწიე? ამის უცხო ხარ ხო? ვიცა უნდა იყოს. შენ და კამერა არ მომართო ჩელს. გასკვი არ მომართო. არა არა დაწყდა. აი ესე გადავიდა. აი გადასაგები ეს არის ეს რემონტი. არ შეგიშალა ამას ეთხობა რომ ჟურნალისტია. ვინ უნდა შეგიშალა? არ ვიცი. ერთი ქალბატონი მეორე ქალბატონი თქვენი მისიანი ხარ? არა მისიანი არ ვარ, მე ვარ ჟურნალისტი. აი იგი გადაიღეთ. Როდის სასამართლომ არ დააკმაყოფილა პედაგოგ რიაბ ჟალავას მოთხოვნა სამსახურში აღდგენის თაობაზე, სასამართლომ გადაწყვეტილება მოწმეთა ჩვენების გარეშე გამოიტანა. იურისტები ამბობენ, რომ არც სასამართლომდე და არც პროცესის მსვლელობისას მასწავლებლის დათხოვნის არავითარი მიზეზი არ დასახელებულა. რიაბ ჟალავა ერთ-ერთია ათამდე პედაგოგ შორის, ვინც დროში პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებისთვის სასამართლოს მიმართა. სანამ არსებობს თუნდაც ერთი სამართლებრივი გზა, სამართლებრივი რესურსი, მაქსიმალურად გამოვიყენებ ყველაფერს. მე ხაზი მინდა გავუსვა, რომ არც ერთი უკანონო ქმედება ჩემი მხრიდან არ იქნება ამას კვირდებით. სამართლებრივი საფუძველი რეალურად უნდა ყოფილიყო ან არაკვალიფიციურობა, ან დისციპლინარული გადაცნობა, რაც მოცემულ შემთხვევაში არც იყო წარმოდგენილი და შესაბამისად ვერც დაადასტურა მოპასუხე მხარემ თუ რა იყო მისი მოტივი განთავისუფლებისა. საქართველოში, ტაილანდსა და ინდოეთში ებრაელ დიპლომატებზე თებერვალში მომხდარი თავდასხმების საქმეში ახალი დეტალები გაჩნდა. ირკვევა, რომ სამივე შემთხვევა ერთმანეთს უკავშირდება. ინფორმაციას ინდური გამოცემა ინდიან ექსპრესი ავრცელებს. გამოძიების ცნობით, დელიში დიპლომატებზე თავდასხმაში ეჭვმიტანილმა რამდენიმე თვით ადრე თავისი ნომრით სატელეფონო ზარი საქართველოში განახორციელა. სამართალდამცველების ცნობით, დამნაშავეები ერთად გეგმავდნენ ამ თავდასხმებს. Ოსლოში ანდერს ბრეივიკის სასამართლო პროცესი განახლდა. პროცესზე ხვალ ტერაქტის დროს დაღუპული ქართველი გოგონას თამთა ლიპარტელიანის მამას დაკითხავენ. ავთანდი ლიპარტელიანი ნორვეგიაში გუშინ გაემგზავრა. ის სასამართლოზე კონკრეტული საკითხების დაყენებას აპირებს და დამნაშავისთვის სამუდამო პატიმრობის მისჯას მოითხოვს. გასული წლის 22 ივლისს ოსლოსა და კუნძულ უტოიაზე განხორციელებულ ტერაქტებს 67 ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა. ტერაქტების ორგანიზებაში მშარდებული ძმები არქანიების საპროცესო გარიგებაზე უარს ამბობენ. ამ მიზეზით სასამართლოს ხდომა დღეს კიდევ ერთხელ გადაიდო. გარიგების შემთხვევაში გოდერძი არქანიას წელიწადი და 8 თვე შეეფარდებოდა და შესაბამისად პატიმრობიდან გათავისუფლდებოდა, რადგან ესვა და მას უკვე მოხდილი აქვს. გოგიტა არქანიას კი სასჯელი 30-დან 22 წლამდე შეუმცირდებოდა. მორბი სასამართლოს ხდომა 16 მაისს გაიმართება. გოგიტა არქანიასთან შეთანხმებული იყო 22 წელზე 30-ის ნაცვლად, ხოლო გოდერძი არქანიასთან 1 წელზე და 8 თვეზე ნაცვლად 6 წლისა. თუმცა ბოლო მომენტში რატომღაც ორივე მან ერთ-ერთმა ჩემს უცნობია უარი თქვეს ამ შეთანხმების გაფორმებაზე და ამიტომ პროკურორმა მოითხოვა ვადა იმისაც, რომ კიდევ მოელაპარაკონ მის დაცვის მხარესთან, მშავრდებულებთან და ადვოკატებთან ახალ პირობებზე და არ ვიცი ახლა ეს ეხება მხოლოდ ამ ორს თუ კიდე დანარჩენებთანაც იქნება მოლაპარაკება, ჩემს უცნობია. პატიმრებისა და მათი ოჯახების დახმარების ფონდის ინიციატივით დღეიდან თბილისში საქველმოქმედო აქციები დაიწყო. პატიმრის დასაცმელში გამოწყობილი აქციის მონაწილეები თბილისის ქუჩებში პატიმრებისთვის მოწყალებას აგროვებდნენ. მსგავს აქციებს ფონდი პერმანენტულად გამართავს. ქუჩებში სპეციალური ყუთებით ივლიან და პატიმრებისთვის თანხასა და პროდუქტებს შეაგროვებენ. პატიმრების ფორმაში გამოწყობილი მრავალი ათეული ადამიანი მოვაწყობთ ქუჩაში მსვლელობებს და დავანახებთ ამ ხელისუფლებას, თუ რომ ჩვენც ვართ პატიმრები.
საქართველოს დატბორვისა და გაჩეხვის წინააღმდეგ ამ სახელწოდების არცია დღეს გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ან გრინპისის მხარდამჭერთა ჯგუფმა გამართა. არციის მონაწილეთა განცხადებით უნდა შეწყდეს ჰესების მშენებლობა, რადგან ეს გარემოს ზიანს აყენებს და ეკოსისტემას ანადგურებს. არციის მონაწილეებმა ყურადღება ტყეების დასხვისებაზეც გაამახვილეს. გრინპისის მხარდამჭერთა ჯგუფი ორ კვირაში იგივე მოთხოვნით პარლამენტთან შეიდგება. ჩვენ მოვითხოვთ საქართველოს უნიკალური ბუნების განადგურების შეჩერებას დიდი ფესების მშენებლობისა და სტყეების მასობრივი გასყვისების გზით. ვინაიდან ამასთანავე ზიანდება როგორც ისტორიული მემკვიდრეობა, ასევე ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. მიგვაჩნია, რომ ეს აქცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მას კავშირი აქვს ეკოლოგიასთან, მომავალთან, ასეულობით კუბომეტრი უნიკალური ჯიში მასალა, როგორც არის წაბლი, ყოველდღიურად ტრეილერებით მიედინება. Გუშინ თბილისში ზაარბრუკენის მოედანზე 10-მდე ჭადრის ხემოჭრეს მწვანე საფარი განადგურდა კორტების მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც მტრის ქუჩის 6 ნომერში სამი სხვადასხვა სახეობის ხემოიჭრა. არასამთავრობო ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცის თავმჯდომარე ანა გაბრიაძე ხელისუფლებას მოუწოდებს დაუყოვნებლივ შეწყვიტოს ქალაქში მწვანე საფარის განადგურება. გაბრიაძე სპეციალური პეტიციის მომზადებასაც გეგმავს. მახსოვს ასე რომ იყო. ამა საახლოვეთ ერთი 100 წელი კიდე უნდა რომ გაიზარდო. ეს ჩვენ მომავალთან დაბუნდა. მომავალს უნდა შევინარჩუნოთ რაღაც. თუ ყველაფერი დავანგრი, ჩვენ ხო დაგრულზე დავჭებით მერე. ეს უბანი არის ჩავარნილი საშინაო მდგომარეობაში, იმიტომ რომ ჯერ ვერ გადახარჯეს ბარათაშვილის ქუჩაზე რომ მოიჭრეს, აბსოლუტურად ჯანსაღით საცხობი. ეხლა კიდე გუშინ აქჭრიდნენ ხეებს. ვორონცოვის მოედანზე არის უმძიმესი მდგომარეობა და სავარაუდოდ მოიჭრება მთელი ხეები პლეხანოვზე. ახალი მემარჯვენეები წინა საარჩევნო პროგრამის ფარგლებში სოფლებში მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობენ. დღეს ფილტრია ჩიხრაძე სოფელ ტაჭრეთში მიწების დამუშავების მდგომარეობით დაინტერესდა. მისი განცხადებით ქვეყანაში სავარგულების მხოლოდ 40% მუშავდება. პროდუქტების დიდი ნაწილი მეზობელი ქვეყნებიდან შემოდის, ქართველი გლეხი კი ღატაკდება. ახლები აცხადება, რომ ქვეყანაში ტრაქტორების რაოდენობა მინიმალურ მოთხოვნილებასაც ვერ აკმაყოფილებს. მისი მომსახურების საფასურები გლეხების უმრავლესობისთვის ხელმიუწვდომელია. საქართველოში 40% მუშავდება არსებული მიწებისა. ეს იმას ნიშნავს, რომ გლეხი გაღატაკებამდე მიდის წლიდან წლამდე და შესაბამისად თუ სოფელში ცხოვრობს ადამიანი და იმას არ აქვს შესაძლებლობა, რომ მიწა დაამუშაოს, იმას არ აქვს შესაძლებლობა, რომ მერე აქედან მოსავალი მიიღოს, პრაქტიკულად სოფელში ცხოვრება კარგავს აზრს. გლეხი ვერ ახერხებს მიწები დაამუშაოს. სალერკარის ძვირი, ტრაქტორიალის ძვირი და თოფასები დააკლდება. გლეხი მოხნავს კიდე დაფისავს კიდე უცხოებს. ის ვაუჩერები, რაც ჩვენმა პრეზიდენტმა დაარიგა, რა თქმა უნდა არ ყოფნის 1 გექტრის დამუშავებას. ამიტომაც იძულებულია გლეხი, რომ დატოვოს ესე მოუხნავი და დაუმუშავებელი. საქალაქო სასამართლომ კოოპერატიული ბინათმშენებლობის დაზარალებულების არჩელი არ დააკმაყოფილა. ისინი ფინანსთა სამინისტროსთან მათ მიმართ არსებული დავალიანებების დაფარვის წესის გამოცემას ითხოვენ. დაზარალებულთა განცხადებით ეს ვალდებულება ფინანსთა სამინისტროს დიდი ხანია აღებული აქვს, თუმცა დღემდე არ შეუსრულებია. კოოპერატივის წევრებმა დღესვე წერილები დაწერეს პრეზიდენტის, პარლამენტის თავმჯდომარის, ფინანსთა მინისტრისა და თბილისის მერის სახელზე. მე ველოდი და დამეთანხმებიან ჩემი მდგომარეობაში მყოფი ხალხი, რომ მე ველოდი რომ ჩემს სარჩელს უსაფუძვლოდ ცნობდნენ და არ დააკმაყოფილებდნენ. ვიცოდი 99% დარწმუნებული ვიყავი რომ ეს იქნებოდა ესეთი გადაწყვეტილება, რაც დღეს გამომიცხადეს. Ну დღეს სასამართლომ გამოიტანა კვლავ უსამართლო გადაწყვეტილება. ამ ხალხმა 22 წლის წინ გადაიხადეს ბინების სრული ღირებულება. დღემდე ელოდებიან კომპენსაციას სახელმწიფოსგან ბინების ან შესაბამისი ადეკვატური ქონების სახით, თუმცა დღემდე ეს ხალხი დასაბუთებულია და გამოდის, რომ ერთ სასამართლოში პოულობთ სამართალს. სახელმწიფომ ეს აღიარა შიდა ვალად და დაპირდა ამ ხალხს, რომ აი ამ პრობლემას მოუგვარებდა და ამ დავალენებას გაუსტუმრებდა. 22 წელია ეს ხალხი იბრძვის ამისათვის. 22 წელია. და სახელმწიფო არის სირიაქლემას პოზიციაში. ფაქტობრივად ყოველ დღე ატყუებს ამ ხალხს. აღმაშენებლის 111 ნომერში საცხოვრებელი სახლი დანრევის პირასაა. მიწისძვრის შედეგად სადარბაზოს ჭერი ჩამოინგრა, სახლის ფასადს ბზარები გაუჩნდა. ერთ-ერთი კუთხე კი ორად გაიყო. დაზიანებულ საცხოვრებელ ბინებში ბათქაში ჩამოინგრა და კედლები გადაიხარა. სახლის მცხოვრებლებმა არაერთხელ მიმართეს თბილისის მერიას და ქალაქის განვითარების ფონდს, მაგრამ მათგან პასუხი ამ დრომდე არ მიუღიათ.
Titkos şokluydun rahatsız, magram zalyan neçim yaparıp ayım durum teli ati celi ya da tutmeti celi ya sulk bildebiyan, sulk guamagreben, sulk yana çoğalaşen içirime, magram cercero bir taraferiz. Ekar didi remonti çatar da ama şene belze ve umle budi tam remonti mesle uğrapsun sarda pepsi diyaz tıkali, ve bunda mihed var. Var mihed es magas, es tıkali tabis ziyan sakın evde rasa görülüyor sazdir kreps. Tamam ki de o programlara bir çeşit ürün efekti. Ben logo sponsor koyulazı bolu samsağız gareden remonti çavutarda samozda samtsels. Ethersia ახალი 680 ამბები რუსეთში, უკრაინასა და ბელორუსში ხალხი დიქტატურისა და ჩარბრის პირობებში ცხოვრობს, განაცხადა გერმანიის კანცლერმა ბუნდესტაგში სიტყვით რამოსვლისას. ანგელა მერკელის ეს სიტყვები ალექსანდრე ლუკაშენკოს ყოველწლიურ მოხსენებას დაემთხვა. ბელორუსის პრეზიდენტმა დასავლეთის ქვეყნები გააფრთხილა, რომ სანქციების მიუხედავად მინსკის დათმობაზე წასვლას არ აპირებს. უკრაინამ კი მერკელის მკაცრი შეფასება სავარაუდოდ იულია ტიმოშენკოს პოლიტიკური დევნის გამო დაიმსახურა. დღეს ჩვენ გერმანიასა და ევროკავშირში მშვიდობასა და თავისუფლებაში ვცხოვრობთ. სამწუხაროდ ეს არ არის რეალობა მთელ ევროპაში. უკრაინასა და ბელორუსიაში ხალხი ჯერ კიდევ დიქტატურისა და ჩაგვრის პირობებშია. ჩვენ არასდროს უნდა დაგვავიწყდეს მემკვიდრეობა, რასაც ევროკავშირსა და ტრანსატლანტიკურ ორგანიზაციაში 67 წელია ვუფრთხილდებით. ეს არის მშვიდობა, თავისუფლება, დემოკრატია, ადამიანის უფლებები და კანონის უზენაესობა. დამასკოში მომხდარი აფეთქების შემდეგ დაღუპულთა რაოდენობა იზრდება. Bol მონაცემებით ერთ-ერთ 55 ადამიანი შეეწირა. Დაჭრილია 362. სირიის მთავრობის განცხადებით აფეთქება ორმა თვითმკვლელმა ტერორისტმა განახორციელა. Აფეთქება დღეს დილით დამასკოს მჭიდროდ დასახლებულ უბანში დაზვერვის სამმართველოსთან მოხდა. ინდონეზიაში რუსული თვითმფრინავის კატასტროფის მიზეზი შესაძლო მფრინავების მიერ დაშვებული უხეში შეცდომა იყოს. Რუსი ავიაექსპერტების ვარაუდით სუპერჯეტის პილოტებმა დაბალ სიმაღლეზე ფრენის მოთხოვნები დაარღვიეს და მთიანი რელიეფის ზონაში ავიალაინერი 1800 მეტრის სიმაღლეზე დაბლა დაუშვეს. კატასტროფის ადგილზე სამაშველო სამუშაოებს უამინდობა ართულებს. Მაშველებმა რამდენიმე ცხედარს მიერგნეს ბორძესულ 48 ადამიანი იყო, მათ შორის რუსეთის, იტალიის, შეერთებული შტატებისა და ინდონეზიის მოქალაქეები. Ამ დრომდე არ ვრცელდება ინფორმაცია, გადარჩა თუ არა ვინმე ავიაკატასტროფისას. ვერცერთი გადარჩენილი ვიპოვეთ. Სამაშველო ჯგუფი, რომელიც ვერტფრენით გაგზავნეთ, ახლა უკან დასაბრუნებლად ემზადება. Ჩვენ უკვე მივაგენით თვითმფრინავის ნაწილებს, ნამცხვრევების დანახვა სიმაღლიდანაც შეიძლება. Მაშველებმა კომპანია სუხოის ლოგოსაც მიაგნეს. 24 საათიანი გრაფიცვა დიდ ბრიტანეთში საჯარო სექტორის თანამშრომლები მთავრობის ეკონომიკურ გეგმას, პენსიების შემცირებას და საპენსიო ასაკის მომატებას აპროტესტებენ. გრაფიცვაში 40,000 ადამიანი იღებს მონაწილეობას, მათ შორის 20,000 პოლიციელია. მასობრივ აქციებში პედაგოგები, ლექტორები და ექიმებიც მონაწილეობენ. ესპანეთის ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკის ნახევრად ნაციონალიზაცია მოხდა. ხელისუფლება ფინანსური ორგანიზაციის ბანკიას აქციების 45%-ის ფლობელი გახდა. Აქციების საფასური ბანკს მანამდე მიღებული 4 მილიარდი ევროს მოცულობის კრედიტში გამოეფითა. ხელისუფლება ბანკის დასახმარებლად დამატებით 10 მილიონი ევროს გამოყოფას ეთმავს, თუმცა ექსპერტების აზრით ეს ნახა ბანკის სტაბილიზაციისთვის არასაკმარისია. მადრიდის ბირჟაზე ბოლო 9 თვის მანძილზე ბანკიას აქციების ფასი 40%-ით დაეცა. მე-19 საუკუნის ახალგაზრდული ლონდონელი სერიული მკვლელი ჯეკ მფატრავი შესაძლოა ქალიყოფილიყო. ქალის ხელი ასეთი სახელწოდებისაა ახალი წიგნი მისტიკური მკვლელის შესახებ, რომლის ავტორიც საკუთარი კვლევების შედეგად ჯეკ მფატრავის სტრესის შესახებ საუბრობს. ჯეკ მფატრავის ფსევდონიმის უკან ველში დაბადებული ლიზი უილიამსი დგას. ამას ბრიტანელი იურისტი ჯონ მორისი საკუთარ ნაშრომში ამტკიცებს. საუკუნეა ბრიტანელები ჯეკ მფატრავის ვინაობის დადგენას ცდილობენ. მრავალი წიგნი დაიწერა, თუმცა ასეთი ვერსია პირველად გაჩნდა. წიგნის ავტორის მტკიცებით 1850 წელს დაბადებული ლიზი უილიამსი სამეფო კარის ექიმის ჯონ უილიამსის მეუღლე იყო. ლიზის შვილის გაჩენა არ შეეძლო, რის გამოც ის ქალებს ხოცავდა. ავტორი ამის დამამტკიცებელ საბუთად მსხვერპლის გაფატრულ საშვილოსნოებს მიიჩნევს. წიგნის მიხედვით, ლიზი უილსონი კიბოთი გარდაიცვალა. ის ეჭვმიტანილი მკვლელობებში არასდროს ყოფილა. ლონდონელი სერიული მკვლელი მეძავებს ხოცავდა. ფსევდონიმი ჯეკ ფატრავი ერთ-ერთი ვერსიით სენსაციის გამოსაწვევად ჟურნალისტების მოგონილი უნდა იყოს.
Daily Online-ის ინფორმაციით, ჯეკ პატრავის ექსპერტები ახალ თეორიას არასერიოზულად მიიჩნევენ. Თარკლავ თბილისი ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში ევროპის დღისადმი მიძღვნილი გამოფენა სახელწოდებით ევროპული წიგნის საქართველო გაიხსნა. ქართულ-ევროპული ურთიერთობის ამსახველ გამოფენაზე წარმოდგენილი იყო ეროვნული ბიბლიოთეკის ფონდებში, ეროვნულ არქივსა და ხელნაწერთა ცენტრში დაცული უნიკალური მასალები. ექსპონატების უმრავლესობა ქართულია, თემატიკა კი მრავალფეროვანი. საქართველო ყოველთვის იყო ევროპის პოლიტიკური, კულტურული და საგანმანათლებლო სივრცის ნაწილი. Სწორედ ამიტომ ძალიან საინტერესო გამოფენაა და აქ წარმოდგენილი წიგნები არის მცირე ნაწილი იმ ჩვენი მემკვიდრეობის, რომელიც ადასტურებს, რომ საქართველო ყოველთვის იყო ევროპის ერთიანი სივრცის, ერთიანი ღირებულებების, ერთიანი კულტურული და საგანმანათლებლო სისტემის ნაწილი. არის წარმოდგენილი როგორც უცხოური ცხოვრი ხელნაწერები და ნაბეჭდი წიგნები, რომლებიც სხვადასხვა დროს, სხვადასხვა პირობებში, სხვადასხვა გზებით მოხვდა საქართველოში, ისე ქართული ხელნაწერები, რომლებიც შეიცავენ იმ თხზულებებს, რომლებიც ნათარგმნი არის ევროპული ენებით. საქართველოს ევროპის ურთიერთობებში შეიძლება უამრავი მასალის დადება და უამრავი თემების წინ წამოწევა. აქ არის რელიგია, ფილოსოფია, აქ არის ისტორია, აქ არის საზოგადო მოღვაწეები, აქ არის ქალები, მოდა, სასიყვარულო ისტორიები, ტექნიკური საქმე, სამხედრო საქმე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ დროისთვის სულეს იყო ახალ სხრაზე ჩემს კოლეგებთან ერთად ნათელაზაშვილი წარმოგიდგენთ და ხალამბედებს მადლობა რომ იყო.